Zedmeti ajiotaji arunda avdekhot am sitqobit sheaphasa dges mtavrobis metaorma okupirebul abkhazetshi biçuintis aneksiastan dakavshirebuli protsesebi. Bolo randomime kuira okupirebul regionshi mokhalakhebis natsili egret zodebul khelisuflebas biçuintis agarakebis rusetistvis gadatsemis gamo akritikebs. Ganvitarebul movlenebs opozitsiisa da arasamtavrobos sektoris natsili sakartvelosshi rusetis mier sakartvelos aneksis morignabija dafasebs da khelisuflebisgan temit dainteresebas itkhovs. Tumtsa okupirebul soghumshi mimdinare protsesebze khelisufleba am dromde dumda, როგორც დღეს პრემიერმა თქვა მართველი გუნდი მისი გონივრული პოლიტიკით ქვეყანას აერთიანებს და ზედმეტი აჟიოტაჟი აუცილებელი არ არის. არამხოლოდ ბიჭვინთა კაბოტუნიემ, არამედ მთელი აფხაზეთი, ჩვენი ძირძველი ისტორიული ტერიტორია და სამაჩაბლო ცხინვალის რეგიონი არის დროებით ოკუპირებული რუსეთის მხრიდან. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე მოუწოდებდი ჩვენს პოლიტიკოსებს, რომ ზედმეტი აჟიოტაჟი არ უნდა ავტეხოთ, მე მათ შევახსენებდი, რომ სწორედ მათი უგუნური პოლიტიკის შედეგი არის, რომ კოდორის ხეობა დავკარგეთ ჩვენ, კოდორის ხეობა, რომელსაც არავითარი შემხებლობა არ ჰქონდა აი ამ კონფლიქტთან და 100-ზე მეტი სოფელი, 100-ზე მეტი სოფელი. ჩვენ ჩვენი უგუნური პოლიტიკით, გაბატონებ, ვაკეთებთ იმას, რომ ქვეყანაში არის შენარჩუნებული სიმშვიდე, სიწნარე, სტაბილურობა და ჩვენ ჩვენი ასეთივე უგუნური პოლიტიკით ჩვენს ქვეყანას გავაერთიანებთ. Premierii s-am განცხადება შეფასებები მოყვეთხეს ოპოზიციაში. Ამბობენ, რომ Ირაკლი ღარიბაშვილის ეს განცხადება კიდევ ერთხელ აჩვენებს ივანიშვილის რეჟიმის რეალურ სახეს. Სამწუხაროდ ეს განცხადება, მე შოკირებული ვარ, გულწრფელად გეტყვით, მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ საქართველოს შეეძლებოდა ყოლოდა პირველი პირი, რომელიც საქართველოს ტერიტორიებზე იყოდა, რომ ზედმეტი აჟიოტაჟი არ უნდა ატყდეს და ზედმეტი არაფერი არ უნდა ვთქვათ ამასთან დაკავშირებით. Ეს არის სამშობლოს ღალატი. Დაორქოთ ამის სახელი, მოღალატე ქვეყნის პრემიერი არ უნდა იყოს. Ეს იქნება ჩემი პასუხი მის ამ განცხადებასთან, რომელიც აი კატეგორიულად, ნუ არ ვიცი, შოკის მომგვრელია. Არ მჯერა, რომ ასეთი რამ თქვა მან. Ხო, სწორი აჟიოტაჟი უნდა ყოფილიყო გარეჯის ამბავს, ეს მოგონილი ამაზრზენი სიცურვე უდანაშაულო ადამიანების გაშავებით დაჭერით, იქ სადაც მტერი არ არის, ანუ მეზობელ აზერბაიჯანთან ვითარების გართულებით და ამ სიბინძურის და სიძულვილის ამოტივტივებით არჩევნების წინ. Და მერე ამის დავიწყება. Აი ეგ მოსულა და ოკუპანტის მოქმედებებზე რეაგირება ოკუპირებულ აფხაზეთში, ეგ თურმე არის ცუდი საქმე. Აი ეგ არის სახე ღარიბაშვილის და ამ რეჟიმის და ივანიშვილის მთლიანად.